იქნები ორიგინალური, მაგრამ მაინც პატარა შესაბამი მინდა თქვა ჯერ ირმას პიროვნებაზე. ალბათ ჩვენ ვცდებ ვართ მეორე რიგში რაღაც ესეთი გზნობა მაქვს, რომ ძალიან შინაურული საზოგადოება შეიკრიბა და ბედა არაოფიციალური ტონით საუბარს. ჩვენ დავმეგობრდით მე და ირმა ალბათ 1-5 წელიწადია და იცით ისი თქმა მინდა მის ერთ ფრაზაში ლექსში გაიჟღერა ესეთი ფრაზა, რომ ჩვენ ყველა ღმერთის შვილები ვართ და ერთნაირები ვართ, ქონებით ვერ განსხვავდებით. ანუ ქონება ბუნებრივია, ახალს არ ვამბობ, არავისთან არ მიგვაქვს. ქონებაში მე არა მარტო ნიჭიერებას და მატერიალურ სულისმობ, ბევრ სხვა თვისებასაც. და ეს პიროვნება ძალიან დიდი ქონების მატარებელია ჩვენი ირმა, კერძოდ ძალიან თქი, რბილი, მეგობრული, აუღელვებელი, დინჯი და ნიჭიერებას და არის. აქ ჩვენ წინ გამომცვლელმა ბატონმა ძალიან სწორედ აღნიშნა, რომ ირმას პოეზიას ქალის სურვილი ასდისო. ირმა ნამდვილად ქალია. აი მისი ქცევით ქალისგან ქალის შეფასება, ხომ იცით, რამდენად უფრო ძვირიღებს. ამდენად მე ნამდვილად ვიტყვი, რომ ნამდვილად ძალიან დახვეწილი ქალია, ძალიან ბევრის შემგრძნები და მე პატარ-პატარა ფრაზები მაქვს მისი ლექსებიდან ამოწერილი, ამით თქვენ მიხვდებით რისი თქმა მინდა. მე ვარ ყვავილი ორფეროვანი, გარედან იავარ, შიგნიდან ვარდი ვარ. მე ესე აღნიშნე, რომ იაფაქიზი ნაზია შეხედეთ რა ლამაზია, მაგრამ ვარდია. ნუ აწვენინებთ, იმიტომ რომ ამ იას შეიძლება გქონდეს ისეთი ტიპის ვარდისა, რომელმაც შეიძლება საკმაოდ სერიოზული დაღი დაასვას. ამით მე ბევრის თქმას ვაპირებდი, მაგრამ გამგები გამიგებს. გარდა ამისა, რა პიროვნებაა ჩვენი ირმა, მომისმინეთ, იხსენებს მის ბავშვობას. სულ ფერებაში გამზარდეს. ამიტომ ბავშვობაში ერთი სალანძღავი სიტყვაც კი არ ვიცოდი. ხანდახან როცა გავბრაზდებოდი ხოლმე, ის შენან არ მიდრიანდებოდა, ცუდი არ მეთქვა. ჩემ ლექსიკონში არ იყო ესეთი სიტყვები და ამიტომ პატარობაში ისევე როგორც ყველა ბავშვი მეც ვფიქრობდი, რომ ყველაზე ლამაზი ჩემი დედა იყო. ნუ ასეთი ქალბატონის გაზრდილი შვილიც ბუნებრივია კაიშვილებს გასცეს და მისი ქანდარაზე ჩამოსდარი სამი შვილიც არის მისი სიამაყე. ორი არაჩვეულებრივი ბავშვი ჩვენ ვიცნობთ, არაჩვეულებრივი ნიჭის მქონე ბავშვები, ეს მოსდევს ამ ოჯახს. და ქალიშვილიც აგერ გვესწრება და ვლოცავთ მას დედის ასეთ სასიამოვნო საღამოა თუ სხვა დღეა თუ შეხვდეთ რა როგორც კიდევ უნდა. ეხლა მე თავისუფლებას მიცემ დავამთავრო ლექსებით, მაგრამ სანამ ლექსებს ვიტყოდი, ნებისმიერმა ჩვენთაგანმა Facebook-ზე რომ ჩაიქროს, შეხედავს აი ასეთ გამოხმაურებებს მის ლექსების ყველა. ლაიკებზე არა მაქვს ლაპარაკი, თანამედროვე ეპოქაში ცხოვრობ. სიხარულით მოვდივართ ირმა შესაბამოზე, საყავალეო, გეფერებით შოვიდა, ლექსებიც და ჩანახატებიც არაჩვეულებრივი გაქვს, ულამაზესი ხარ, უფაქიზესი და დახვეწილი. გაუმართოს ჩვენს ირმას საგებსოლო გამომივიდა. ესეთი ქათინაურები, გულიანი ქათინაურები, ცხოვრების ბოლომდე არ მოკლებოდეს ჩემი ძვირფასო და მე ერთხელ თვითონ მეორდები, მე მიამაყება რომ მე შენი მეგობარი. ეხლა ორ მის ლექს. ჟამი გასულა იასამნობის ბატონო ჩემი. თუმცა უშთვალებს შერჩენია ციუხვე ფერთა, თქვენს გულში ისევ სიყვარულის აღშტილი მეტყობს. იქ სამოთხე გაზაფხულ საბამე ღმერთთა. თქვენ საუფლოში უწმინდესი პოეტი ლექსობს, ცისფეროცნებებს კვლავ შეუკრავთ ცაში კამარა. კეთილმზერაში სათნოების ღილები მეტყობს, სულში მზეა და იტყუება თმაში ჭაღარა. მე თქვენ მიყვარდით, გახმერთებდით ბატონო ჩემო,
ღამის წვდიანი ჭიაპობდა სხივი პატარა თქვენი ლექსები სიყვარულის ტაძარში ერთხო ლოცვას მოგავდა უფაქიზეს ცაში ასანას ნუნდა მიძახეთ არღის მოხმობად ბატონო ჩემო დრომ უნაპიროთ ჩვენი გზები უკვე გაყარა მე მარტოობის ეკლიანი გვირგვინი მერგო დარჩი მუსის და სერდიანი ლექსის ამარი მეორე სიმღერით შესრულდა, მაგრამ თხოვეს რომ წავიკითხო, ამიტომ არ მოგბერდება ბესერთავი. შემოდგომა და შემოდგომას ეძღვნება. მზის სხივები დაიხელთა შემოდგომა. მერე ხეებს ოქროს წვიმა არა. ტოტებს შორის აფრენილი ათინათი შემდეგება დილის მოსვლა მახარა. მოვაბიჯებ დღეა მაინც სევდიანი ლოდის თმები შევერცხლია სადაა ახლა გვერდით მიმაცილებს სევდის ფერი დაღლილ ფოთლებს კარი მაღარის გზადასა ნუ თუ ლექსი სამეშალა საგერგელი და სათქმელი შემჩენია არც რა არა გული ისევ გიხმობს ისევ გელის ისევ მიკრის ოცნებების ყვალდაკვალ შემოდგომის ელეგია გზნობებს ანდავს ზამთრის სუსხის აბგურებს კარდაკარ გულო ცოტას სულ ცოტასიც გაუძლელი მაგოვა სიყვარულის პარალელი პროფესორს ხან ლექსია დავასწრებს მე მხატვარი ვარ დიახ ჩემში ხატვარების ჩაბუდებულა ჩემს ფიქრებში მთელი სამყარო ღვთიური კალამის თეთრ ტიროსის შეხებისში გულში ფოთლობს და სულ რაღაც დახატოს მე მხატვარი ვარ და ჩემს სულში პალიტრა იბრძვის თავისუფლებას ფერებისას ჟამი ვერ ეკრიბს ალბათ ერთხელაც თავს დაიწვევს მუდმივად ჯირი და უხდება ყველა სულს თუნჯით შეამბობს მე დღესაც ლურჯი და ნაცნობი სიჩუმენი მგლობს გერა ვერ ცდება მოცახცახებ ბაგეთა კიდეს გული მეხივით მონატრებით ისე ფეთქდება როცა უეცრად შემოაგორ სიზმრე უბრიდეს მე ერთი ვიცი რომ ოდესმე ისევ შეგხვდები ვიდრე ცხოვრება ჩამოუშვებს სასრულის ფარდას გული ვერ გადაობს ვერ გაწინდოს ასე სასტიკად ჟამს ვერ გაატარს იმ სიწმინდეს რაც ასეც სწავლდა შეგხვდები სადმე ზმანებების შორეულ ბაღში ზის ხეივანში გავუყვებით ვართა ბილიკებს მე ისე ავთრთოვული პატარა ბავშვი როცა უერთოდ შემომაყრქოთ ციურ ღიმილებს შევხვდები სადმე ცის კიდევს და ვარსკვლავთის ზღვაში თვალეს შეუდგა ოცნებების პატარა კიდეს მე ისევ შულანტი დამის ტანში როცა შენიხმა ჩამესმება გაუბრად ვიდრე მართალი ვიტყვათ გვიყვარდება თურმე სულ ერთხელ ლურჯი ფრინველის გვესტუმრება სულ ერთი წამით მერე იქნება მისი მსგავსი შემოგვდეს კიდეც მაგრამ იმ მსგავსი წინ ერთადაც დავეცებთ მაინც წამოდი გავუყვეთ ცადასულ ბილიკებს თვალზე ჩამოვწვდეთ მოგართმევ გვირილებს მოგიწვეთ ვარსკვლავებს ყვითლებს და ცინცინებს მოგავფრქვევ გამოზნო ოქროს ბრადმიწილი წამოდი ძვირფასო შევუყვეთ სიზმარიც შეხედე ჩვენს ბაღში აბაჩობილებს ოცნების სასტუმროს უთილო დილამდე